როგორც თქვენათ ამ საქმის წარმოება, ამ კანონო აბსოლუტურად უსაფუძვო ჯარიმების დაკისრება, შემდგომ აღსრულება ამის, რა თქმა უნდა არის უკანონო და როდესაც ფორმალურად სასამართლო გააწყვეტილება ძალაშია, მაგრამ თანხა უკან ბრუნდება, ამასაც ჭირდება სამართლებრივი საფუძველი. ამაზე აქვს საუბარი ბატონ ბიძინას, რა თქმა უნდა ის რომ მთელი ეს დაჯარიმებების პროცესი იყო აბსოლუტურად პოლიტიკურად მოტივირებული და უსაფუძვო და უკანონო, ეს უკვე ცხადია. Da ამასაც რა თქმა უნდა ჭირდება შესაბამისი მოკვლევაც და გამოძიებაც. Რაც შეეხება აღნიშნულ თანხას, მოგახსენებათ, მან გადაიხადა კონკრეტული მიზანი მეუთითა, რომ იმ პერიოდში ძალიან მწვავე პრობლემა, რაც იყო, ასე ვთქვათ, დაზარალებული მოსახლეობის კომპენსაციები, ეს იყო პრიორიტეტი. Თუმცა მთავრობამ ამაში არ გამოიყენა ეს თანხა. Ეხლა მე ვფიქრობ, რომ დაუბრუნდა ის კანონიერ მფლობელს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი ამ შემთხვევაში წარმოადგენს სწორედ აღნიშნული თანხის კანონიერ მესაკუთრეს, რაც შეეხება ამ კომპენსაციებს, მან აღუთქვა მოსახლეობას, რომ ყველა ეს კომპენსაცია იქნება გაცემული, ამაზე უმცირესობასთან შეხვედრისასაც ისაუბრა, ამიტომ სპეკულირება ახლა უმცირესობისგან, რომ თითქოს ამ თანხის, ასე ვთქვათ, უკან დაბრუნებაზე რატომ არ ქონია თავის დროზე პრეტენზია, იცით რა, 18 ოქტომბერს ძალიან მნიშვნელოვანი თემები იყო ამ ქვეყანაში და ყოველდღიურად ჩვენ გვაქვს უამრავი საქმე და უშუალოდ ბატონ პრემიერ-მინისტრს და მთავრობას, ამიტომ ახლა რომელ დღეს გააჟღერებდა ამას და როდის დადებდა განცხადებას, ეს აბსოლუტურად არანაირად არ არის რაღაცნაირი სპეკულირების თემა ახლა, რაც მოდის უმცირესობისგან სამწუხაროდ.